Zasamimis, Lis Simgaris, Tatjokovic, ceremonia, Okrus Augaurietas, Kutmeti, Gaimarta. Jurist, Eurobank, Amatjokovic, Kodatsva, Nominatia, Chicago, Avlimis, Akhachauli, Internet, Tamok, Ipsi, Tasahalda. Lis Simgaris, Kategoria, Chicago, Amatjokovic, Kupi, Ulster, Tameti, Agatha, Romain, Kutieta, Silaris, Tatjokovic. Первое, что мне тут хорошо, это ძალიან მაგარი კონკურსი დაჯილდოება, იმიტომ რომ არის უდიდესი სტიმული ჩვენთვის, მომღერლებისთვის, იმიტომ რომ როდესაც აკეთებ რაღაცას, გინდა რომ დაგიფასდეს, ხო? Და ეს რომ გიფასდება და გაძლევენ ჯილდოს, ძალიან მაგარი შეგრძნება. Ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ მოველოდი რომ აუცილებლად გავიმარჯვებდი და სასიამოვნო სიურპრიზი იყო ჩვენთვის ამ ნომინაციაში წლის საუკეთესო შემსრულებელ ქალში ჯილდო. Ოქროს ტალღა აბედნიერებს, იმიტომ რომ დღეს წლის მომღერალ მამაკაცთან ერთად წლის ყველაზე ბედნიერი მამაკაცი ვარ, შეიძლება ითქვას. Ძალიან მაგარი პრიზია, ძალიან დიდი სტიმულია. Черпировщик была сердца чекреба, убрали собой сердца чекреба, да, если это на зребись, гадсулацкий, залин, магари, рагацай, то вам патарак, а наши, залин, беорим, карги, музыка, как это, да, румынцы, надо опастись.